გამარჯობა, თქვენ უყურებთ კომპლექსურ დავალებას ცხოველები მუსიკაში. ამ დავალებაში ჩვენი მიზანი არის, რომ შევარჩიოთ ჩვენთვის ასურველი ცხოველები, შევარჩიოთ შესაფერისი გარემო და შემდეგ უნდა შეუსაბამოთ ჩვენს ცხოველებს შესაფერისი ხმები. მოდით უკვე დავიწყოთ თამაში და ჩავრთოთ. პირველ რიგში ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ, თუ რამდენი ცხოველისთვის გვინდა ამ გარემოს და ხმების არჩევა. რამდენი ცხოველსაც ჩვენ ვირჩევთ, შესაბამისად იმ რაოდენობის კომიქსი უნდა ავიღოთ. კომიქსის გაკეთება შეგვიძლია შემდეგნაირად და ავირჩევთ იმდენ სცენას, რამდენი ცხოველიც გვყავს. მოდით პირობითად მივავირჩე 4 სცენას, რადგანაც ვაპირებთ 4 ცხოველი შემოვიყვანო. და როგორც ხედავთ, სცენები შეიქმნა. თუ თქვენს დავალებაში არის მეტი ცხოველი მითითებული, შესაბამისად აირჩევ მეტ სცენიან კომიქს. შევიდეთ ერთ-ერთ პანელში და ახლა უკვე უნდა ავირჩიოთ შესაფერისი ცხოველი. ამ შემთხვევაში მოდით მე გავაკეთებ სპილოზე. როგორც მოგეხსენებათ, სპილო არ ცხოვრობს სოფელში. იგი ცხოვრობს გარეულ ბუნებაში. შესაბამისად, რადგანაც სპილოზე ვაკეთებ, უნდა ავირჩიო გარემო და ბუნება. ავირჩიო სპილოს შესაფერის ბუნებას და შემდეგ უკვე უნდა შემოვიყვანო ჩემთვის ასურველი ცხოველი, რომელიც არის სპილო. შემოყვანა ხდება მაუსის მარცხენა ხილაკით და მისი გამოძრავება შეგვიძლია შემდეგნაირად. ერთხელ დავაწვევი მაუსის მარცხენა ხილაკით და აშვების გარეშე შემიძლია ეკრანზე გადავადგილო ჩემთვის სასურველ პოზიციაზე. ჩემი შემდეგი დავალება მდგომარეობს შემდეგში. ცხოველის შესაფერისი სცენა ავირჩი, ანუ ბუნება, ავირჩი სცენის შესაფერისი ცხოველი და ახლა უნდა შეუსაბამო შესაბამისი ხმა. ხმები შეგვიძლია ვნახოთ ამ ხილაკის საშუალებით, რომელსაც დაწერია ხმები. და უნდა ვიპოვოთ ჩვენთვის ასრული კატეგორია. რადგანაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვეცებ ცხოველის ხმას, აურჩევ ცხოველს და მაუსის მასზე მიტანით მოვისმენ ამა თუ იმ ცხოველის ხმას. როდესაც მოძებდი იმ ხმას, რომელიც ჩემ ცხოველს შეესაბამება, შემოვიტან მას მაუსის მარცხენა ხილაკით. როგორც ობიექტს გადავაადგილებ და მაღლა დავაწყობ. რადგანაც ჩემი სცენა არის ველური ბუნება, მოდით კიდევ ერთი ცხოველი შემოვიყვანოთ, რომელიც ცხოვრობს ველურ ბუნებაში. ნუ ძროხა არ ცხოვრობს და დავუშვა ჯირაფი. გადავაადგილებ ჩემ ჯირაფს და მოძებნი მისთვის შესაფერის ხმას. დავუშვათ ეს. თქვენ დავალება კი იქნება, რომ მოძებნოთ შესაბამისი ცხოველები, აერჩიოთ მათთვის გარემო და შემდეგ შემოიტანოთ მისი შესაბამისი ხმა. გმადლობთ ყურადღებისთვის.